Kaygıcı, Mr. Maestro. Kişi daşamadı. Rogor. Ra rogor. Me sauketeso mebzole minda gaukhte. Akhla mains mitkhari rogor. Qolaperi zalyan martivia. Aringze dziritad samushaos shen sheasul. Me ki am qolaperi ubralo dagekhmaleb. Dro da dro. მეტოქე უნდა დაარწმუნო რომ იგი იმარჯვებს. დააჯერო საკუთარ წარმატებაში. ის ძლიერია, შენ კი არც ის. ყოველ ბრძოლაში არის ის, ვინც ფიქრობს რომ მართავს ბრძოლას და არის ის, ვინც რეალურად აკეთებს ამას. რაც უფრო რწმუნდება მეტოქე საკუთარ წარმატებაში, მით უფრო ადვილად ებმევა იგი ხაფანგში. შენ კი როგორც ოსტატი, უბრალოდ შეუწყობ ამ ყველაფერში. გასაგებია, ეს არის გამაში გამარჯვებისთვის ნაკები ფორმულა? მიუხედავად იმისა, რომ ეს ფორმულა ერთი შეხედვით მარტივია, ამავდროულად ის მრავალჯერ ნაცადია და საუკუნეებს მოითვლის. გამაში ბრძოლის პირველი წესი, ერთადერთი საშუალება გახდეს საუკეთესო, არის ის, რომ შენზე ძლიერ შეებრძო. წესი ნომერი 2. იბრძოლე არა ძალით, არამედ ოსტატობით. ხოლო თუ მოწინააღმდეგე მართლაც ოსტატია, ის ადვილად მოაქცევს სხვებს სიტუაციაში, რომლის მართვასაც მარტივად შეძლებს. რაც უფრო ახლოს დაინახავს მეტოქე გამარჯვებას, მით უფრო მარტივი იქნება მისი საკუთარ სისხლში დახრჩობა. ქიში. ომის მოსმენა კარგია, მაგრამ შესრულება კი რთული. ქიში. გონი, წესები კარგად ვერ გავიგე. არა უშავს. მოვა დრო, როცა შენ ჩაერთვები ბრძოლაში, სადაც გექნება მხოლოდ ორი გზა: გამარჯვება ან მარცხი. გამაში ფრე არ არსებობს. აქ უკვე შენი ასარჩევია, რომლისთვის იბრძვი. იბრძვი, რომ ბრძოლიდან გამარჯვებული გამოხვიდე, თუ იბრძვი იმისთვის, რომ გადარჩე. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი წესი, რომელიც არა მხოლოდ რინგზე, არამედ მთელი შენი ცხოვრების მანძილზე აუცილებელია გახსოვდეს, წინა ორ წესზე ბევრად მნიშვნელოვანია. უბრალოდ არ უნდა ჩაეჯვა. ქიში და შამანი. შენთან თამას მურჩი. გმირი ერთხელ გვნება, შიშარაკი ათასჯერ. ბოლოს ჩაჯმაზე კაი იყო.